კლუბამი და მოგვიხადოთ რომ აი ასეთი დიდი მართლაც ეროვნული პროექტი შექმენით თქვენი წყალობით სრულიად საქართველოს მართლაც მოიპოვა ის ბირთვი ბავშვების განათლების ცოდნის მიღებისა, რომელსაც მართლა ყველა მთელი საქართველო ამაყობს აი ამ ვებერთელა სიყვარულითა და სიხარულით ელის აი ამ ვებერთელა დიდ გადაცემას და მე მინდა ყველა ბავშვს მოულოცო, მიულოცო აი ეს დიდი წარმატება და ცხოვრებაში უსრულო კიდევ მომავალში რომ წარმატებული ყოფილიყვნენ.